შუა დღე მშვიდობისა, მეგობრებო. მე დღეს ერთი გასეირნება გავაკეთე ესეთი ჩემს გოგონასთან ერთად და ამ გასეირნებამ ჩემი მსოფლმხედველობა შეცვალა და ახლა მინდა თქვენ განახოთ თუ რა მსოფლმხედველობა შეიცვალა ჩემთან. ჩვენ ამ აბანოს გორაზე ხშირად ამოდიოდით ხოლმე, როგორც ბავშვები აქ ვართ ზაფხულობით გაზრდილი და მოკლედ ეს არის ჩვენ ჩეული ადგილი, სადაც მოდიოდით ზაფხულობით. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს აბანოს გორა, სადაც ეს გერმანელები დასახლდნენ და შემდეგ სოფელი ააშენეს, ამ აბანოს გორას რაღაცა დატვირთვა ჰქონდა ხოლმე ჩემთვის. მოგესალმებით, მეგობრებო. და სწორედ დღეს აღმოაჩინე ძალიან საინტერესო რაღაც და მინდა ეხლა გაჩვენოთ. ეხლა მე კადრს შევატრიალებ და ნახავთ ერთ ადგილს. აი ეს არის ეს ადგილი, ეს აბანოს გორა ქვია, აქ იყო ერთ დროს ფურნე და ცხვებოდა პური ჩვენს ბავშვობაში. თუმცა აი ეს გორა, რომელსაც აბანოს გორა ეწოდება, დღეს ჩემ გოგოსთან ერთად დავლაშქრე და უნდა განახოთ ძალიან საინტერესო რაღაც. ერთი შეხედვით თქვენ გეგონებათ, რომ ეს არის ჩვეულებრივი ადგილი, სადაც თქვათ არის ყრია ქვები და ყრია ქვიშა, ხო? მიწა და ასე შემდეგ. ასევე თქვენ ეს ქვა გეგონებათ ჩვეულებრივი ქვა. პრინციპში აქ შენობა არსად არ არის, რომ ეს ქვა დამუშავებული იყოს, მაგრამ მე მინდა გითხრათ ერთი რამ. საინობის დროს შევამჩნიე, რომ სწორედაც ამ ქვას აქვს ერთი საინტერესო ხვრელი. ეს ხვრელი, მეგობრებო, არ არის ბუნებრივი. ეს ხვრელი არის მე ადამიანების გაკეთებული ხვრელი. თუმცა, ეხა კითხვა ჩდება, ხო? რა უნდოდა ამ ხვრელს აი ამ ადგილზე, სადაც არც ერთი შენობა, არც ერთი ნანგრევი არ მოიპოვება, ხო? და რომც მოიპოვებოდეს, ისე არის ეს ქვა ჩაბეტონებული. ჩაბეტონებული არა, თვითონ ბუნებრივად აქ მოტანილი, რომ აი აქ შეამჩნევთ თქვენ, რომ ეს არის ჩაკირული. ანუ ეს არ არის რაღაც ქვა, რომელიც მოიტანეს და აქ დააგდეს. ეს არის ამ გორის ნაწილი. თუმცა კითხვა ჩდება, რა არის ეს ხვრელი? საიდან მოვიდა ეს ხვრელი? აი სწორედ ჩემს მეუღლეს დღეს მოვიყვანე აქ და ვკითხე, აბა ერთი მითხარი, მეთქი ეს რა ხვრელია? ჩემმა მეუღლემ თქვა, ძალიან საინტერესო ხვრელია, იმიტომ რომ ეს ქვა ჩანს მოიტანა აქ მდინარემ და საკითხავი აქ რა მდინარე უნდა ყოფილიყო, ხო? აი ნახეთ, ჩვეულებრივი გორა, ხო? ერთ დროს, რამდენიმე მილიონი წლის წინ, ან მილიარდი წლის წინ, ეს ქვა ბუნებამ მოიტანა აქ. და სწორედ ამ რამდენიმე მილიარდი წლის წინ ხვდებით ჩვენ უმაღლეს ცივილიზაციებს. აი ნახეთ, ეს არის არტეფაქტი, რომელიც უბრალოდ აქ გდია ერთ აბანოს გორაზე. კი არ გდია, ამ მთის ნაწილია. აი ეს რომ მოანგრიოთ, ვერ მოანგრევთ, იმიტომ რომ იმდენად ამის ნაწილია. ამ მთის ნაწილია. და კიდევ საინტერესო ის არის, რომ მთლიანად ეს მასა არის რკინით სავსე, ანუ რკინით შეიცავს რკინას. კე ვიპოვე, ყაჩა. ხო. და ალბათ თქვენ ციფიქრებთ, რამდენს გვატყუებენ ალბათ, ხომ? ან თვითონ იტყუებენ თავს. აი ნახეთ ეს ქვა სად არის. თვითონ იტყუებენ თავს, როცა გეუბნებიან, რომ ცივილიზაცია დაიწყო რაღაც 200 წლის წინ. მეგობრებო, ცივილიზაცია ამ დედამიწაზე მილიარდობით წლის წინ არსებობდა და ამას ჩვენ ყოველ ნაბიჯში ვხვდებით, განსაკუთრებით საქართველოში. და არა მარტო საქართველოში, დედამიწის ყველა კუთხეში. ჩვენ ხვდებით უმაღლეს ცივილიზაციებს მილიარდობით წლის წინ. და ნუ მოგვატყუებენ, რომ წერა კითხვა ადამიანმა ისწავლა რაღაცა მხოლოდ 2000 წლის წინ. ან
ან თუნდაც 20000 წლის წინ გარკვე ავიღოთ 20000 წლის წინ არ არის ესეთი ნაწერები, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ყველაფერი ახლიდან გამოსაკვლევია და ყველაფერი ახლიდან აღსაქმელია, აღსათქმელი და აღსაქმელია ამ დედამიწაზე, რადგან ჩვენ არაფერიც არ ვიცით. ის, რაც ჩვენ გვასწავლეს, არის ყველაფერი ბლეფი და ყველაფერი ტყუილი. ამას მე ჩემი ცხოვრების მანძილზე ნაბიჯ-ნაბიჯ ვიკვლევ. ასე რომ, მეგობრებო, საინტერესოა თქვენ თუ მოგინდათ ასურეთში მოსვლა. ეს არის აბანოს გორა. შეგიძლიათ დაიმახსოვრეთ ეს ადგილი ზუსტად. აი, აქ არის ყოფილი აბანო. ეს არის ყოფილი აბანო, რომელიც მე დაიკეტე და აღარ ფუნქციონირებს, და ეს არის ყოფილი ასურეთის ფურნე. და აი, აქ სწორედ ამ ადგილზე არის იმყოფება ეს არტეფაქტი. აბა, არქეოლოგებო, გამოიქეთით ახლა აქეთ, მომმართეთ და განახევთ თუ რა ადგილზე იმყოფება ეს უმაგრესი არტეფაქტი. ახლა კი კემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.